კვირა დღის მადლს გაუმარჯოს. ჰაი. დიამშტობის მეგობრებო, როგორ ხართ? მე არა მიშავს. რავი, კიდე უძინარი, 4 დღეა. სწავლებისმა დავიწყე, მე 4 დღე გუშინ დავხურე, ასე ვთქვათ. და წამალი რისიც ეშინოდა ექიმს რვაიმე და ძალიან თენთავს და მე დაპირეკე და აძინებს და ასე შემდეგ ჯიბზე არ მოქმედებს. მე 4-ს ვიღებ და ანუ ხა უკვე გადავდივარ ნახევრებზე რა და იქნებ მაგის იმედად ვარ ოჯახი. რაღაცნაირად მაგან მაინც მომატუნოს. სანამ ცოტა ვიჭორავთ და ყავას დავალებ, რაიმე ხალხო სულ რაღაცა ბურგის ხმა ისმის და რაღაცის ხმა ჩვენს იმაში. რა ვიცი ცეცხლები. ჰაი. მამაჩემა მოიტანა ქოთანი. ესე იგი ვაიმე. გუშინ წავიდნენ სადღაც წეროდეს გზატკეცილზე, სადღაც მაგ ტერიტორიაზე მოგოლეთ. რა და მაგარია. დაც ბეტონის ქოთნები იყიდება მოკლედ. ღირდაო 80 ლარამდეო. სოფეთში რა აბავეს ვთხოვ. წავიდნენ მერე უკან. დაუფასეს ეგეთივე ქოთანი კაი გაშაშვალებული ამის 140-150 წავიცეთ კატაიხით. ვაიბე ვთხარი უფალო ჯერა გედახათ ხალხო დატოვღაც ეკონათ რომ იქ მეორე დაბალი ფასი დახვდებოდა და ხა ბეტონის ქოთანის მოგცემს გეხოწები ხა უცლარად ძალიან ბევრი ვიცინე. მოკლედ მოიტანეს რაღაცა სხვა ფერი იყო, არ მოგვეწონა. არ მოუხდა მოგეთ იმ ადგილს და გადაღებეს, ხო და დღეს წავიდნენ და მოუტანიათ მცენარე, რასაც აუცილებლად გაჩვენებთ და მოკლედ ეგ ადგილი უნდა მიაკოხტაო. თუმცა აი ხო და თუმცა როგორც არის, ეგრეც აი ძალიან ლამაზია. და ხარო გადახედე კაი მცენარე აქვს მოტანილი ესეთი მასიური გაშლილი. ძალიან მომეწონა. ზრუნავს მამა ჩემი გარებასაც. ეხლა ჩემს აქვს მცენარე თავის სახლის წინ რომელსაც წამოვიღო მე და არის ხეივნის და მინდა ჩავრგო რა თქმა უნდა წელს მაღლამდე რა მოიყვანს ეგრე რა გაზრდის მაგრამ უკვე უნდა ჩავრგო და უკვე საკმაოდ გაზრდილია რა ვიცი ალბათ ახლა და ახლოვებით არ ვიცი ძაძა პაწაწუნა იყო მოკლედ რომ შევთანხმდით რომ უნდა მეშვილა და ჩემი შვილები უნდა გახდათ და მინდა რომ ამოვიყვანო ჩვენთან მაღლა რაც წითელი მილი რო ჩანს აი მაგას გამოვაყოლ და მე ფანჯარაზე ამოვაყოლ. წეღან მე და ჩემი ქმარი რაღაცაზე საუბრობდი და გვიან გაღვიძე ბაზარად და გვიან გავიღვიძე. ხო და გიკითხესო და ზინავსო და ხა რასი ვიგრება ამ სეგვიანობამდეო ზინავსო აი საქართველოში ყოფილი სალაპარაკო ხდება მათ შორის გვიან რო იღვიძებს ხალი რატომღაც ხო და იცი რას გეტყვი მეთქი აი მითხარი როცა მე ნანობდი რომ ვაიმე და სინანულში ვიყავ, ძალიან განვიცდი მეთქი მაგ დღეებს. ხო და რის სინანულშიო და აი რომ მაინტერესებდა მეთქი ვიღაცა რას იტყოდა ჩემზე. აი ხო გქონიათ ეგეთი შემთხვევები გოგოებო, რომ
გაინტერესებდათ ვინ რას ამბობდა, ვინ რას ფიქრობდა, ყველას საიმთვალი მეთავება. ეგ პერიოდი მქონია, ხო, ახლა ზოგს მე კიდე დარჩა და ზოგს მეც მაინტერესებს ადამიანების აზრი, ოღონდ გააჩნია რაზე ხა. ეგ მნიშვნელოვანი რომ გააჩნია რაზე გაინტერესებს, ხო? ახლა ბევრ რაღაცაზე მე სხვისი აზრი საერთოდ აღარ მაინტერესებს უკაცრავად. მაგალითად დედა გვიან გავიღვიძე და ახლა ეგეც სალაპარაკო გახდება და რამდენია მოასხა? მითხარი. ადრე რომ მაგაზებს ნერვიულობდი, ხო? ეხლა ვუბრაზდები ჩემს თავს, რომ რა დებილობებზე ვენერვიულობდი ცხოვრებაში და აი ვერ პატიობ მითხარი ჩემ თავს, რომ მსგავსი სულებზე საერთოდ დროს კარგავდი მითხარი. რომ რას იფიქრებდნენ. ერთ-ერთი რაზეც შეიძლება კაცო დავინტერესდეს, ეს არის ჩემი საქმე და კიდე რაღაცები, რაზეც მართლა მაინტერესებს და რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია და ასე შემდეგ. თორე ეხლა ხალხო არ ვიცი შევიცვალე, არ ვიცი გავიზარდე. იმდენად აღარ მაინტერესებს ბევრი ადამიანის აზრი. გეონებით იმასაც ნანობ რომ მაინტერესებდა ბევრი რამ, ძალიან ნანობ. ალბათ პატარა ვიყავი, პატარა შეიძლება არ გამოუცდელი, აი არ ვიცი. მაგრამ ძალიან პირდაპირ ვამბობ, ვნანობ, რომ ძალიან ბევრი რამ საერთოდ არ უნდა მქონოდა, აი დაინტერესების იმაში და აი რატომ მაინტერესებდა. მაგას ვანობდი ჩემ ქმარს, აი კაი რა რაში გაინტერესებს რომ ვიღაცა რო იტყვის რომ მე კიდე ძინავს, ხო რაღაცა კაც ალბათ მოხდა გულზე ხო ეგ რო თქვა, მაგრამ პასუხი ვერ გასცა, რომ რაღაცა თურმე მეძინა, ხო და რა თხარი. ეგ დრო ეგ ეპოქა უკვე დამთავრდა ჩემ ცხოვრებაში დიდი ხანია. დიდი ხანია. რომ აი ეგ ეპოქა დამთავრდა. ყველაფრის გაკვირვება აი ზოგადად დააკვირდით ადამიანებს რაღაცა ყველაფერი როგორ აკვირვებთ ხოლმე. არ ვიცი ძალით აკვირვებთ თუ ვითომ აკვირვებთ თუ აი არ ვიცი, მაგრამ ძალიან და აი ვერ ვხვდები ხალხო ყველაფერი რატომ უნდა გაკვირვებდეთ? აი არ ვიცი. იმდენად ვნანობ მაგას მე რომ ვერ ვინელებ რომ როგორ მაინტერესებდა ვიღაცა შიშიკოლების აზრი ზოგადად ჩემს ცხოვრებასთან დაკავშირებით. აი რატომ მაინტერესებდა და ხანდახან ვერ პატიობ ხოლმე ჩემ თავს რომ თავს ვისტრესავდი ვიღაცების გამო რომ აი ხა აი რატო ჩემ თავს ვუბრაზდები ხოლმე ხანდახან რომ აი ვერ პატიობ რომ გვანცა ამხელა გოგო ხარ და ისევ რაღაცები გედარდება ისეთი რაც აი მართლა ბოდიში არ კიდია ესევე უნდა ხოლმე ჭირდება აი რატომ ახაც მაგ ხოლმე ეგ მომენტი თუმცა ახლა ნაკლებად მაგრამ მაგს ხოლმე რა ასეთი გამდის სულ გამოხტოები რომ რაღაცა დამაინტერესდება ნეტარა თქვა თუ რაღაცა ეგრე და მე რაღაცა ცოტა გამომივიდა და ეს ვიყიდე რა აქვს ამას დაკროფილი თავის სანიშნი აქვს ეს როდის რა როგორ რა თემები რაღაცებისთვის მჭირდება მოკლედ ინტერნეტ სივრცისათვის მჭირდებოდა და ვიყიდე მაგრამ ჯერ გამომიყენებია არა ვიყიდე ხო და იგივეს გირჩევთ ხალხო თქვენ რა უკაცრავად მაგრამ აი ძალიან ფეხებზე დაიკიდეთ ბუდიშის მოხდით მაგრამ აი ყველაფერი არ დაგაინტერესდეთ რა მაგრად დაისტრესავთ ხალხო თავს ჩემი არ იყოს მაგრად იმიტომ რომ იმდენად ვნერვიულობდი ყველაფერზე იმდენად ვნერვიულობდი და განვიცდიდი აი აბსოლუტურად ვიღაცების აზრს ჩემთან დაკავშირებით რომ ეხლა რო ვფიქრობ ნუ აი
მინდა რომ რაღაცა თავს ვაბნო. აი რატო ფიქრობდი? რომ აი რა, მე რა, ხო, მაგრამ ნუ მქონდა რა, ეგ ეტაპი მქონდა და მგონი ყველას მქონდა და გვაქვს პერიოდულად კი. გირჩევთ რომ მაგას ვანობდი ჩემი უყურს, რამ ჩაგაგდო ახლა ხომ მდგომარეობაში ვერ მივხვდი. ი რა. უთხარი კაც მძინავს, რა პრობლემა? არა, რაღაცა გვიანი იყო და ვაიმე ბოდიში მე ვთხარ. არავის დასახსნელი რაფერი არ აქვს. კაცი იყო და მოერიდა ეხა ხო. არავისთან ნახე იმდენად არავისთან არ მას ახსნელი არაფერი რომ მათ შორის ქმართანაც კი არ მაქვს არაფერი ასახსნელი მაგალითად თუნდაც ელემენტარული არ მაქვს ანუ ერთად ცხოვრება იმას არ ნიშნავს რომ მე ვინმეს ცხოვრობ თუნდაც ვიცხოვრო მე ჩემი ცხოვრება მაქვს შენ თერთათაც ცხოვრობა არ მე ჩემი ცხოვრება მაქვს ჩემი დაღლა მაქვს ჩემი ენერგიები მაქვს ჩემი გადაწყვეტილებები მაქვს და ასე შემდეგ არის თემები რაც ერთად უნდა გადაწყდეს არის თემები რაშიც აბსოლუტურად მარტო ვარ და ეს ძალიან ბუნებრივია ხო და მაგას ვამბობდი რომ იმაზე რაც მე მეხება შენ უხერხულობ იმიტომ ვით უფრო ახალცი ხო რაღაცა რომ პასუხი ვერ გაეცი და მოგერიდა რომ ხალი იყო და რაღაცა ეს არ ნიშნავს ჩემთვის ანუ გაატარე ძალიან მარტივია რაღაცა კაცებს უჭირს ხო ისეთ გატარება რაღაცებს მე მაუგნებს აი ადამიანების აი ეს დამოკიდებულება ისეთი ადამიანი მომიკითხავს ხოლმე ხალხო რო არ უნდა მომიკითხოს აი საერთოდ არაფერი კავშირი რო არ ბიჭო მე რომ ხვდები გზაში და არ მკითხულობ და მე მაგალითად ჩემი ქმარი ხვდება გზაში და ეკითხები როგორ არის თუ რაღაც გერიდებათ მე რომ ხვდებით რომ მომიკითხოთ ვერ გარამე გაინტერესებს და მე არ გპასუხობთ და მე რაღაცა ქმართან ამოწმებენ თუ ელემენტარულებზე საუბრობ, მაგრამ ეს ელემენტარულებიც არის რაღაცა დისკომფორტი ადამიანისთვის რა. ასე რომ გადაწყვეტილებები ზოგადად მიღება და აი იმდენი რამე ვისწავლე, საკუთარმა თამამას სწავლა, გამოცდილება მასწავლა, დრო, რა ვიცი, ასაკმა ყველაფერმა ერთად რომ განცა იცი რა არის, ძალიან ბევრ რამეზე ნერვიულობდი და მოდი ცოტა გაფილტრე რა ეს სულელეები და გაინტერესებდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ თემებზე, ვიღაცების აზრი, ვიღაცებზე ვიღაცები არ ითვლება, ну ზოგადად ადამიანები. შედის მნიშვნელოვანი ადამიანის აზრი გაინტერესებდეს ისიც თუ დაგაინტერესდება, არც ეგ არ არის ვალდებულება, რომ აუცილებლად უნდა გაინტერესებდეს ვინმეს აზრი. თუმცა არის თემები, სადაც უბრალოდ მაინტერესებს, ან თუნდაც რჩევის სახით. და ასე შემდეგ. საერთოდ რა არ გიკითხებათ ისეთ თემებში, რომ იჭარებით ადამიანები, ვიღაცები, აი მართლა ვიღაცები, ეგ მაგიშებს ხალხო, მაგიშებს. აი მე აქ რატომ მაგ ეს რაღაცა, არა და არ გამიარა, ზოგან გამიარა, ამილაგ და არ გამიარა. ამიტომ ამბობ, რომ ბევრ რაღაც რო არ მაინტერესებს, ცოტა არ იყოს გოგოებო დავისვენე. იმდენად აღარ მაინტერესებს ბევრი რამ, რომ დავისვენე. იგივეს გირჩევთ ხალხო. აი არავის არ იკითხება ჩვენი ცხოვრება ჩვენს გარდა. საერთოდ. არავის. აქედანაც ჩანს ჩვენი მცენარე და მე ჩავალ და უკეთესად გაჩვენებთ. როგორ იმზე გვაქვს დღეს. ოთხას 2 კალორია, ვაიმე, გრამი. ეს გახლავთ გრილში შემწვარი ხინკალი. უცხიმოთ რა თქმა უნდა 402 გრამი.
ჩემი შვილი მეუბნება ცხელს არ შევჭამო და ცივს თეთი კომენტი არც ცივსო ვისაც კვების ხმები გაინტერესებთ ხმას დაუწიეთ კნატუნობს გრილში შემწვარს აქ როგორი გემოიცით პურში რო ჩადო ხორცი ეგეთი საკუთარ ხელს გაკეთებულზე მაგარი არაფერი არ არის არაფერი რა თქმა უნდა მოხარშული მერჩივნა იმიტომ რომ პურს და ხორცს ერთად ვჭამ რა ხინკლისის აღარ აქვს გრილში რა წვენიც რა თქმა უნდა აქვს ბატონო რა აი ეს სცენარია არ ვიცი რა ქვია ვერ დავიბრალებ ნამდვილად კონთან ერთად აქ ვაზია ეს საცაგელი ხალხი ნახეთ რა ებს ყრის ამაში ეს უნდა მოაკოხტაონ აი აქ ფილებით რომ ბევრად ლამაზი იყოს ძალიან მიყვარი ხარ მარიკო შეგვეჩვიეს და მე ეთამაშე კარგი დუდუს როგორც იქნა მოვიდა კეცვის დრო გადმოყრილი მქონდა ბევრი რამ ზოგი არის ზამთრი ზოგი ზაფხულის მაგრამ ნუ ყველაფერი უნდა დავკეცო რაც იმ კონკრეტულ გარდირობში მქონდა ჩემი სივრცე ყოველ შემთხვევაში დღეს ბევრი რამ ნაგავში მოვისროლე იმიტომ რომ მოკლედ მირღოლ მორღოლებს აღარ ვინახავ გაცვეთილს გამდნარს და ასე შემდეგ გორა მიყენია ბევრი უკვე დაკეცილი მქონდა და შელაგებული თუმცა ეს სივრცე რა თქმა უნდა არ მყოფნის არაფერში რასაც სათავსოა ყველგან მაქვს ჩასაცმელები შელაგებული მაგრამ სამწუხაროდ არ მყოფნის მაინც არ მაქვს ნუ ხელა სივრცე რომ ძალიან ბევრგან მოვათავსო ამიტომ რაღაცნაირად ვცდილობთ რომ დავტიოთ მაღლა სართულზე კიდევ ნაწილია ჩემებთან ატანილი მოკლედ რაც უნდა ბევრი სივრცე გქონდეს ქალებს არასოდეს არ გვაქვს საკმარისი ადგილი იმისათვის რომ დავტიოთ ამიტომ რამდენიმე გადავაგთ ნუ რაც არ იყო გამოსადეგი რაღაცები გადავარჩიე რომ გავაჩუქო იმ წონის არის ჩემი უახლოესი ადამიანი ამიტომ გავატან და არჩევს მე რა ენდომება და რა არ ენდომება ნერვები მეშლება რომ ამ კაბაში ძალიან დიდი ვჩამარ ბევრად ვიდრე ვარ ეს კაბას ხოთაშოს ორსულობაში მეცვა ხოლმე და შემომრჩა აუცილებლად მინდა განვაახლო სახლში ჩასაცმელი 60 იმიტომ რომ არ მომწონს ის რაც მათ სვია და მაგისათვის აუცილებლად მოვიცლიოთ ეს პერიოდი ნამდვილად არ მაქვს არც ერთი წუთი მაგისათვის რომ ვიბორიალო მაგის საყიდლად დალაგდა ყოჩა მარიკოს კარტოფილი შევუწვი მზე გვაქვს ისევ ეს კი გადარჩეული 60-ად უნდა გავაჩუქო ეს გადასაყრელი ეს კი გახლავთ სივრცე რომელიც დღეს დავალაგე დავაწყებლა დავაწიკწიკე ცივი წყალი რო არ მქონდეს რამე შველებოდა ახლა მოვუნდეთ მანქანებს გუილი გარეთ ისეთი კარგი ცივია ხალხო გული მიგრილდება პირდაპირ მნიშვნელობით ეს მარიკოს ბაღეს ჩანთა გახლავთ ნუ მილიონი ასეთი აქვს რომ თამაშობდეს უკეთესი აქ უკვე ვემზადებ იმისათვის რომ ავარჩიო ხვალის რაღაცები პლუს შხლის მოსაწესრიგებელი ნივთები და ასე შემდეგ ხო პაჩები რომელიც უნდა ვიკრან 10 ტონი აუცილებლად
ფიქრობ წავისვა, საერთოდ არაფერი არ წავისვა, არ ვიცი, ჯერ ვერ გადავწყვიტე. ყურის ჩხილები, რა თქმა უნდა, თავისთავად. თვალის წვეთები. რა თქმა უნდა, დამატენიანებელი ეს კი რასაც ვიყენებ. დავიწყოთ. მოშორება, თითქოს უღიმღამოდ ვახმოვანებ, მაგრამ მასე ნუ ვიფიქრებთ სინავს ხალხს. რამდენიმე ოჯახის წევრს, ამიტომ ვცდილობ, რომ ხმა დაბლა გავახმოვან, იმედია ხმა ისმის. მოვიშოროთ. კვირა დღე არის ქაოსი. სრული ქაოსი. თავდაყირამა ყველაფერი. აბსოლუტურად ყველაფერი. აქვე წარბებს გადავურბინე, სადმე თუ მქონდა ისეთი ალაგ-ალაგ. მე არ მეზრდება ხოლმე ისე, რომ მოვედო და მივედო, ზოგადად ფორმას მიყვება ხოლმე, ამიტომ დიდად არ ვწყალობ. დღეს ვიყურებდი გოგოებო, ერთ-ერთ ქვეყანაში ქალბატონმა, როგორ ფაქტობრივად ბავშვი შეიძლება როგორც ეტლით მოსარგებლე წლების მანძილზე აჭმევდა რაღაცა დაბლენდერებულ საკვებს და ნუ გამოიგონა მოკლედ და დააჯერა თავიც და ეს ბავშვიც, რომ სერიოზული პრობლემები ჰქონდა ბავშვს. ამ დროს აღმოჩნდა, რომ არანაირი პრობლემები, უკეთებდნენ რაღაცა ოპერაციებს, ამბობდა, რომ არ შეეძლო ეს, არ შეეძლო ის და მოკლედ შვილი გამოიყენაო იმისათვის, რომ გამხდარიყო ძალიან პოპულარული. თელმა, რა ვიცი, მსოფლიომ გაიცნოვა ეს ბავშვი, ეხმარებოდნენ სხვადასხვა ფონდები. ერთ დღეს მოხდა რაღაც წყალდიდობა, დაენგრათ სახლი, გაიგეს ფონდებმა და ნუ მოკლედ მილიონები ჩაიდო იმისათვის, რომ მათ ჰქონდათ საცხოვრებელი ადგილი, გადავიდნენ სხვა ქალაქში, სხვაგან აშენდა და ერთ-ერთ რაღაც ვიზიტზე მიიყვანა ბავშვი კვლევაზე, მორიგ კვლევაზე და ექიმმა უთხრა, რომ მას არ ჭირდა არაფერი, კუნთები არ ქონდა ისეთ მდგომარეობაში, რომ ინვალიდ სიტყვაში მჯდარიყო და ეს კი დედა მოაწყო ისტერიკა, რომ რას ლაპარაკობთ, ჩემ შვილს არ შეუძლია სიარული და მოკლედ მთელი ტაშფანდურა გაუმართავს, რომ ექიმი არ იყო კომპეტენტური. ნუ მოკლედ საბოლოო ჯამში გაირკვა, რომ ყველაფერი შეძლებია ამ გოგონას და ძალიან მოკლედ რომ მოგიყვეთ, დაიგეგმა წლები გავიდა, გაიზარდა და სხვისი დახმარებით ამ გოგონა მოკლა დედა, საკუთარი დედა. სხვისი ხელით დაიჭირეს ორივე ციხეში, დაახლოებით 10 წელი მოსაჯეს მგონი ამ გოგონას და ძალიან ბევრი ადამიანი გამოეხმაურაო, ვინც მსხვერპლად შეაცხა ეს გოგო და არა მკვლელადო. უბრალოდ ამტყუნებდნენ, იმიტომ რომ სხვა გამოიყენაო ამისათვის, რომ მოეკლა დედაო და სხვათა შორის ძალიან ბევრი ამბობდაო, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო, მოიშორა ჯალათი, ვინც მთელი ცხოვრება გაუმწარა ბავშვს. არც მერტი, არც ნაკლები, ორი ქმარი ყავდა ამ გოგონას. ერთი ძალიან მალე გაშორდა და მეორედ გათხოვდა, უკვე გაყვა მამაკაც, რომთანაც იყო დანიშნული მანამდე და ვერ შედგა ქორწინება და მოკლედ ერთმანეთს დაუკავშირეს ბედი. მათ არ ჰქონდათ ხელი მოწერილი, ანუ ოფიციალურ ქორწინებაში არ იმყოფებოდნენ. უბრალოდ მთელი ცხოვრება გაატარეს ერთადო და ყავთ ერთი შვილიო. ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ მთელ მსოფლიოში არც ძალიან ბევრი, მაგრამ ხო არიან ფაქტია ადამიანები, რომლებიც რაღაცა თავს აჯერებენ მსგავს რაღაცეებს და წერდნენ, რომ ეს ყველაფერი გააკეთავს თავის იმისათვის, საკუთარი თავი გაეცნოს საზოგადოებისათვისო. არ ვიცი, მე მგონია, რომ რაღაცა დაავადება, ეგ ალბათ შეიძლება ჯამრთელი შვილი, არ ვიცი, პარსავდა თავს და აი 1000 რაღაცა დაავადებებზე საუბრობდაო.
და უკეთებდა ოპერაციებსო. ასე რომ საკუთარი დედაც კი შეიძლება გიქცეს ასე ვთქვათ ჯალათად თურმე. შეუძღათ მარიკოს კარტოფილი, რა არ ხდება თუ მსოფლიოში ხალხო, შეირღა მსოფლიო. ოღონდ ახლა კი არ დაიწყო ეს დიდი ხანია შეყოლები ვართ. ყველა ერთ გაგვიმარჯოს ხინკლის მოყვარულებს, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც ჩვენი ხელით ვამზადებთ. ნუ სურნელია ხალხო, არ ვიცი, ძალიან ცუდია რომ გადმოცემმა არ შეუძლია, აი, სასწაულის უნი აქვს. ეს არის უკვე მეორე დღის გრილში გამომცხვარი ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ. როდის ვარ ბედნიერი? თუმცა აი ამას მივირთმევ, ოღონდ ჩემს გაკეთებულს. ჩემი გული და სული დაფრინავს და აუცილებლად გუჭებით. ვერც ერთ რესტორანში ვერ შეჭამთ ისეთ გემრიელ ხინკალს, როგორც შეგძლიათ თავად მოამზადოთ. ხო, გაკეთება არც მე არ ვიცოდი, მაგრამ YouTube-ში ყველაფერს სწავლა შეიძლება. ეს გახლავთ საქონლის ხორცით მომზადებული, აქვს მხოლოდ და მხოლოდ აღერღელი წიზაკა და მწვანილები. ღორს ფაქტობრივად არ მივირთმევ, რადგან კალორიულ დეფიციტზე ვარ და იმდენად მივეჩვიე საქონლის ხორცით მომზადებულ ხინკალს, რომ ღორი რომ ურევია, რაღაც დისკომფორტი მაქვს და დიდად გემო აღარ მომწევს. სხვადასხვა ერთხელ ნახევარ ფაბრიკატებმა მქონდა შემოთავაზება რეკლამასთან დაკავშირებით და უარი ვთქვი და რატო? სრული ნაგავია. როგორც თითქმის 99%, ამიტომ მოვხარშო და ვაიმე რა გემრიელია და შოკში ვარ. ანუ ვისატყუებთ ხალხო? ვიც ახლა დამიწერთ, რომ კამერის წინ ჭამა მოდაში შემოვიდა, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ხნის წინ შემოვიდა, უბრალოდ თქვენ ახლა ხანს გაიგეთ. ახლა მეიკაპი მე თვითო გავიკეთე რუბიანკა, ისა კონსილერა, ჭაბები მასქენდი, კლაც რო არის, იმით და ისა კონტური კი წავიშვი. ომი ხდება ხალხო. ხო, ეხლა რატო ვარ გადათუთქულ, განადგურებულ, შელახულ გულიანი. ხალხო, ყველა რო ტელევიზიაში ხარ. რა გაგიხდათ, ერთი შემოთავაზება ვერ გავიგი ახლა, ვიზე ნაკლების სილამაზე მაგ დაიდეთ. გულზე ხელი, ისი არ მინდა. გულზე დაიდეთ ხელი და თქვით, აჰა დავიდე. არა ვიზე ხო? ხალხო, კალმითა ვარ ნახატი. აჰა რო დამხატო, ხო შეკვეთა მოგე, მე დამხატავ სრაჟუ, ხო? აბა დააცქედით ამ თვალწამს. რა გადაკალმო, შველი ვარ, ვიყურები შველი ვარ. ყველა მუშაობს ტელევიზიაში. ყველა ქალი კაცი, რამჯი კლინიკაში ხალხო ერთი ვერი პოვი. ტელევიზიაში რა გადაცემა მიყავთ, ხო? იმასა ვერი პოვი, ამასა ვერი პოვი. ყველა გადმუშავს. ამ სოფლიოში ეგრეა, მარტო საქართველოში კი არ არის კადედა. რა გაგიხდათ ერთი ადგილი, ერთი კალათთან და გადამრიყო, რომ კითხო რომ კალა ვერ გავიდი. და მიხვდება რასა ფიქრობ, ხო? ვიღიმე გადაცემას ვერ წავიყვან, მეტყველების პრობლემა მაქვს, გარეგნობის პრობლემა მაქვს, გვარიშვილობის პრობლემა მაქვს, თუ გაგანიან ახალოკელი არ არის. ვერ გავიგე, ხო? არ ვიცი. ადეცრებდნენ არ არის, არ ვიცი, ეთყობა, გული ხო მიტირის ხალხო, აწვალით მიტირის, ხო? ველი შემოთავაზებები. აი, ესეც მაგ, ჩემი ბალღის არის, თოჯი.